Բունդը պիրդապիր էթերში და ჩვენი სტუმრები როგორც უკვე შეგვიგრძით არის ჩოგბურთელები ალექსანდრე მეტრაველი საქართველოს ჩოგბურთ ფედერაციის პრეზიდენტი არის ჩემს გვერდით ასევე ჩვენთან სტუდიაში არიან ლევან რაზმაძე ჩოგბურთ ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და უმცროსი ალექსანდრე მეტრაველი გიორგი ჯავახიშვილი და გიორგი ცივაძე ჩოგბურთელთა ნაკრების წევრები არ არის სამცხარო ნიკოლოზ ბასილაშვილი რომელიც არ ჩამოსვა თბილისში გილოცავთ ამ წარმატებას თქვენ ძანდებოდით ყველანი სან-მარინოში და ეს მართლა ძალიან დიდი წარმატება იყო ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების ფონზე უკვე დიდი ხანი ვიყავით შემოვჭით შეიძლება ითქვას მესამე ჯგუფს არა და სულ რაღაც რამდენიმე წლის პირველ ჯგუფშიც თამაშობდა საქართველოს ნაკრები. მოდი აკა შენგან დავიწყებ, რამდენად ელოდით ამ წარმატებას? მოგესალმებით. წარმატებას რა თქმა უნდა ველოდით. გუნდი ნამდვილად მზად იყო, ბიჭები ძალიან კარგად თამაშობდნენ. ჯგუფი შედარებით ადვილად გავიარეთ, მაგრამ ის შედარებით ადვილად არის ძალიან ადვილია. შედეგებიდან გამომდინარე. იცით, მაგრამ აი ანგარიში ზოგჯერ მათყო არა, იმიტომ რომ დღეს ზოგადად სოფლიოში ისეთი ტენდენციაა, რომ ჩოგბურთის თამაში აბსოლუტურად ყველა ქვეყანა მისწავლა. და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა კენჭის ხრით საკმაოდ ძლიერ გუნდს ვეთამაშეთ ესტონეთს და ბიჭებმა შეძლეს ამ გუნდის დამარცხება. ძალიან კარგად ითამაშა სანდრომაც პირველი შეხვედრა და შემდეგ რა თქმა უნდა უკვე ნიკუშა. ხო, ინტერნეტის საშუალებით ვადევნებდით, ვაყურდა, ცოტა სანერვიულო იყო, როდესაც ბასილაშვილმა პირველი სეტი წააგო. აი, იმდენად ახლოს იყო ეს წარმატება მეორე ჯგუფში გადასვლასთან, რომ რაღაცა ხო იცი, მაინც რთულია. იქ ადგილზე რა ხდებოდა ალბათ ლევანი უკვე ხო, ლევანი უკვე გვეტყვის ამ ყველაფერს. მოდი დავიწყოთ ჯგუფიდან და ყველა მინდა ჩაერთოთ საუბარში. ლევან რაზმაძე, საქართველოს ჩოგბურთ ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. ლევან, თქვენ იქ იმყოფებოდით და აი მოდი ჯგუფზე ვისაუბრო, ჯერ ხა იმდენად ადვილად ჩანდა რომ საერთოდ 6-0, 6-0 ეს იმდენად უჩვეულო შედეგია. კი, მაგრამ ანგარიში არ ისახებოდა თამაშზე. საკმაოდ ძლიერი გუნდები ჩამოვიდნენ. მოგეხსენება 13 გუნდი იყო 4 ქვეჯ ჯგუფზე გადანაწილდა. ჩვენ მოხდით დღეს ჯგუფში, სადაც 4 გუნდი ვიყავით: ალბანეთი, მალტა, ისლანდია და ჩვენ. ნუ, ბიჭებო, ჩვენ საშუალება მივეცეთ ახალგაზრდებსაც რომ ეთამაშათ. რა თქმა უნდა, ხა თავარი აქცენტი ნიკუშა ბასილაშვილზე და სანდროზე იყო. ძალიან კარგი დებიუტი შედგა საქართველოს ნაკრებში ნიკუშასი. პირველი სამი დღე კი ცოტა თავისუფლები ვიყავით, მაგრამ ბოლოს უკვე სანერვიულო მოგვეცა ესტონეთთან, რამე თუ ძალიან ძლიერი გუნდია. მოგეხსენება თურგენ ზოფი 60-ში შედიოდა შარშან. ძალიან კარგი მოთამაშეა, მაგრამ სანდრომ გაგვახარა იმით, რომ ძალიან კარგი სტარტი დაიწყო. კარგად ითამაშა ამარცხებით. 24 სეტი და მარტო 1 სეტი წავაგეთ, ეს მე ბოლო გადაწყვეტ თამაში, სადაც ნიკუშა. მაგრამ მე გეტყვით ხა რა იყო ნიკუშა, დაიწყო თამაში. იცით როგორ აი როგორ თეატრში იყვიან ხოლმე, პრაგონი გააკეთა, შეამოწმა ყველაფერი და მეორე სეტი და რომ დაიწყო უკვე იქ უკვე დავწმარდე და დარწმუნებულები ვიყავით რომ გავიმართოთ. არა, ისე მიდიოდა ანგარიში შორიდან არწყნარდებოდა ადამიანები. იცით რა გამოსტილებო გვაქვს, იმიტომ რომ 2007 წელს ჩვენ ისეთი თამაშები მოვიგეთ, რა თქმა უნდა მაგის მერე თავობათაც ვამოშვა მოხდა, მაშინ ლაბაძე და ჩიხლაძე იყო, ისეთ გუნდებს მოუგეთ რომ უკვე მზად ვიყავი მაგისთვის მე პირადად და ნუ ბიჭებისთვის ეს დებიუტი იყო და პირველი სიხარულიც მოგვიტანეს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, დიდი მადლობა უთხრა ბიჭებს თამაშისთვის და მაყურებლებს, გულშემატკივრებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვირეკავდნენ. გომაგობდნენ და ძალიან დიდი მადლობა და ყველას გილოცავთ ამ გამარჯვებასთან. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. ევროაფრიკული ზონა არის უკვე მეორე ჯგუფი, ნუ გასაგებია იქ ხა ბელორუსი, პორტუგალია, უნგრეთი, ბულგარეთი პირველ ჯგუფში გადასასვლელად იბრძვიან. თან ეს ის უნგრეთი რომელსაც წინა წელთან დაუმარცხნია, წინა წელს დაუმარცხა, რომ შესაძლებელი არის როგორც ჩანს. რა თქმა უნდა, კი ბატონო, შესაძლებელი არის და ბიჭებს მინდა ვკითხო, მოდი დავიწყოთ, რა სანდრო შენგან დავიწყოთ. რამდენად რთული იყო, იცი რა, თქვენთვის ხა ახალგაზრდებს მივეცით საშუალებაო, მაგრამ ასაკოვანი არც ერთი არ არის გუნდში 23 წლისა ყველაზე უფროსი, ცოტა იშვიათიც არის სამხრივ, რადგანაც ხა სხვა გუნდებს რო გადახედო გაცილებით უფრო ასაკოვანი ბიჭები თამაშობენ და რამდენად რთული იყო სანდროს თუნდაც თქვენთვის ეს ამ წარმატების მიღწევა. მეორე ჯგუფში არც ერთი არი თამაშია. პირველში მოგესალმებით, მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ რომ მოგვიწვიეთ. Ну, პირველი სამი გუნდი ისეთი იყო რომ მართლა არ იყო ეხა რთული გასავლელი, კარგად ვითამაშეთ ძალიან ისლანდიასთან. ბიჭებმა მოიგეს გიორგი ჯავახიშვილმა და გიორგი ცივაძემ. მე და ნიკუშამ ბასილაშვილმა მალტას და ალბანეთს მოუგეთ და მე კენჭის ყრის შემდეგ გაირკვა რომ ესტონეთს ვეთამაშებოდით. და შეიძლებოდა იქ კვიპროსზე მოხვედრილიყავით, სადაც ბაგდატის უარი თქვა ტრამვის გამო თამაში, ანუ შეიძლებოდა უფრო იოლი
მაგას მოგვი გარეშე ხო არა ნუ ორმაგაც ასიხარულა როცა უფრო ძლიერ გუნდს გებდა ისე გადიხარ მესამედან მეორე ლიგაში მაგრამ ძალიან კარგი თუ ახალგაზრდებზე გიორგია ყველაზე ახალგაზრდა მაშინ გიორგის ვკითხოთ შენთვის რამდენი რთული იყო ხა საქართველოს ნაკრები ინდივიდუალური გასაგებია გამოდიხარ შენთვის იბრძვი რაღაცა მაინც კი ქვეყანა გასაგებია მაგრამ ეს არის გუნდი ერთი შენი შეცდომა შეიძლება დააღალატო მეგობარი ამ პირიქით შემა გამარჯობა საბოლოოდ უფრო კიდევ უფრო დიდი წარმატებას გიორგი ჯავახიშვილი გუნდის ყველაზე ახალგაზრდა წევრი მოგესალმებით ძალიან დიდი მნიშვნელობა იყო ჩვენი მეორე გუნდის ლიგაში გასვლა და ძალიან დიდი წარმატებაა ჩვენთვის და საქართველოსთვის იმიტომ რომ 7 წელი არ გასვლართ მეორე ლიგაში ძალიან რთული იყო თამაში იმიტომ რომ იცოდი რომ საქართველოსთვის თამაშობ და ძალიან ნერვიულობდი სიმართლეს გითხრა ხო 2009-ში დავქვეითდით მესამე ჯგუფში და იმის შემდეგ სტაბილურად მესამე ჯგუფში ვიყავით. ეს ძალიან ცუდი იყო და აი ყველაზე რთული რომელი იყო თუნდაც შენთვის, რადგანაც აი თავი და თქვენ დაიწყეთ. სიმართლე გითხრათ, ჩვენ არ გაგვიჭირდა მე და გიორგი ცივაძე, იმიტომ რომ ვეთამაშეთ ისეთ ნაკრებს, რომელსაც არ ყავთ ისეთი მოთამაშები. უფრო ნერვიულობდით, როცა სანდრო თამაშობდა და ნიკუშა. იმიტომ რომ შეხარ კორზე უფრო ადვილი სენტაზე და გიორგი შენზეც გიორგი ცივაძე ასევე კიდევ ერთი წევრი ჩვენი გუნდის და ბოლოს აი ესტონეთთან თქვენ არ მოგიწიათ თამაში და აი როდის იგრძენით რომ ამ ეს შეხვედრა საბოლოოდ ჩვენი გამარჯვებით დასრულდებოდა მოგესალმებით გიორგი როდის ვიგრძენით და აი ალბათ მესამე სეტში როდესაც ნიკა თამაშობდა დაწინაურდა ესე ვთქვათ ბრეიკით, როდესაც მოწინააღმდეგის ჩაწოდება აიღო, მაშინ იყო ყველაზე ისეთი მომენტი, რომ ყველაზე მეტად ვიგრძენით, რომ შეიძლებოდა უკვე აი სულმალე გადასვლა მეორე ლიგაში. და აი ხა რა მინდა გითხოთ, აკ ალბათ ცოტა ხანი ბიჭებს გავესაუბრები. მაინც ჩოგბურთი ძალიან პოპულარული საქართველოში, მაგრამ მაინც ყურადღება დღეს არის ხო რეალურად რო ავიღოთ კორტები გვაქვს ამაზეც ვისაუბრებ თან მეორე ჯგუფში აღარ არის სადღაც წავიდეთ და ყველაფერი ერთად ვითამაშოთ შეიძლება წილისხმით მოგვიწიოს თამაში და უკვე საკუთარი მაყურებლის წინაშე მე მგონი ბოლოს როდის ვითამაშებ 2007-ში პორტუგალიასთან თბილისში მაშინ ვითამაშეთ მას შემდეგ ქართულ მაყურებელსაც არ უნახავს და მე მინდა იგივე გიორგი რახან შენ გაქვს მიკროფონი გიორგი ცივაძეს მინდა კითხო აი თქვენ შესახებ რო გითხრათ სამივეს მინდა კითხოთ სანდრო შესახებ კიდე მეტნაკლებად იცის გულშემატკივარმა სად ვარჯიშობთ რამდენი ხანია და ნუ რაღაცა გარკვეული იგივე წარმატებები ვარჯიშით ყველა სხვადასხვა ადგილებში ვარჯიშობთ მაგალითად სანდრო მეტრეველი ემზადება სტამბულში თურქეთში მე დევისის თასის წინ რა თქმა უნდა ჩამოვედი და ერთად ვემზადებოდით ყველა თბილისში. ისე მე ვემზადები ბათუმში, გიორგი თბილისში და სანდრო თურქეთში. ნიკა ბასილაშვილიც ასევე თურქეთში ემზადება და პირატ ტურნირებზეც ყველა სხვადასხვა ადგილებში დავდივართ ეს. აი ხო პირატ ტურნირები აქ ცოტა ის არის რთულია, ხო? იგივე დაფინანსების საკითხი არის ძალიან რთული. თუ არ მიიღო ჩოგბურთელმა მონაწილეობა ტურნირში, ხო ვარჯიში ფონს ვერ გაქვს. რა თქმა უნდა, ძალიან ეს როგორ ხდება? ინდივიდუალურად ხდება თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი? ეცით რა, ნუ რასაკურველია, ინდივიდუალური ტურნირები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ იღებ იმ გამოცდილებას და შემდგომში ამ ტურნირების ხარჯზე ხარ მზად ეროვნული ნაკრების თვის ათამაშოთ, რა თქმა უნდა. ну, расакурველია როგორც ალბათ დანარჩენ ყველა სახეობაში, რა თქმა უნდა, ფინანსების ნაკლებობა არსებობს. მაგრამ ვცდილობთ და იმედია, რომ დროთა განმავლობაში კიდე უფრო კარგად მოვერევით ამ პრობლემას. მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეხლა აი თქვენ გადაცემაში პირველ ნაწილში გატონი ალიკო იყო ახლებიანი, ახალი ბაზა აშენდა ზიურის კორტებზე და რა თქმა უნდა უკვე ეროვნულ ნაკრებსაც და ასაკობრივებსაც ექნებათ რა თქმა უნდა უკვე სულ სხვა პირობები რომ აი ამ ბაზაზე მინდა მე გადავერთოთ უბრალოდ იგივე გიორგისაც გიორგი ჯავახიშვილს მინდა ვკითხო აი ტურნირები რამდენად რთულია შენთვისაც იგივე ტურნირებზე სიარული ან რამე სპონსორი თუ შეიძლება იყოს კი გასაგებია ფედერაცია ყველა ფედერაციისკენ შეიძლება გაიშიროს ამ შემთხვევაში ხელი მაგრამ ესე რთულია ყოველთვის რაღაცა რადგანაც აქ სახელმწიფო დაფინანსებაზია რამდენად არის იგივე სპონსორები და აი შენ თვითონ როგორ ახერხებ ამ ყველაფერს მოგესალმებით რომ ჩოგურთი არის ყველა ზვირიანი სპორტი და ძალიან ძნელია ტურნირზე წასვლა იმიტომ რომ ფინანსური პრობლემები აქვს ჩემო ოჯახს და ძნელია ეხა შარშან მაგის გამო ვერ ვითამაშე ტურნირები და წელს ეხა რაცეებს ვცდილობ რომ გავაკეთო და რავი სიმართლე გითხრა ძალიან რთულია ტურნირზე წასვლა
თუ არ ესეთი რაღაცა, აკა იგივე საქართველოს ჩემპიონატი მოიგო და რაღაცა დაფინანსება მიიღო განსაკუთრებული, ან ცოტა მეტი სამინისტრო მეტი მისცეს ან რაღაც. აი ამ ხრი როგორ არის? იმიტომ რომ აი კიდევ მეორე ჩვენ გვინდა ყოველას, როდესაც მაყურებელი უყურებს, რატო ვერ მოიგო სიტყვაზე ბასილაშვილმა, უნდონზე რატო ვერ გადალახა ისეთ აი, მაგრამ ამის უკან რა ხდება, ვერ მარიცის უბრალოდ. რატო ვერ მოიგო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსებობს რეალურად ფინანსური პრობლემები, რომელიც დღეს არის არა მარტო ჩოგბურთში, მაგრამ ჩვენ სახეობაზე ვილაპარაკობ. ხო, ეხა ჩოგბურთზე საუბრობ და იმიტომ. რა თქმა უნდა, მეტი ხელშეწყობა რო იყოს, რა თქმა უნდა, ეს ბიჭები უფრო მზად იქნებიან სათამაშოდ. მაგრამ ლაპარაკობთ სპორტის სამინისტროსთანაც, გვეხმარებიან ოლიმპიური კომიტეტის გვეხმარება და იმედია მომავალში გაცილებით მეტად დაგვეხმარებიან. რომ ბიჭებმა იგზნონ თავი გაცილებით უკეთესად. არა და მაიგივე ის თამაშები ხა თბილისში ვისაც ახსო სამხრეთ აფრიკასთან გამართული მატჩი, პორტუგალიასთან გამართული მატჩი, მაყურებელიც დადიოდა და ინტერესიც გაცილებით უფრო მეტი იყო აი ამ. ხა მე მგონი მაყურებელს არ არიან ისეთი მაყურებელი ვისაც ახსოვთ. ერთგვარი დღესასწაული იყო ნამდვილად საქართველოსთვის და თბილისში. პირდაპირი რეპორტაჟები და რაღაცა განსაკუთრებული ის იყო. განსაკუთრებულია და ძალიან გახარებულები ვართ იმითი რომ კენჭის ხრის შედეგად ძალიან დიდი ალბათობაა რომ მომავალ წელს რომელიღაცა აი ესეთ გრანდ გუნდს უმასპინძლოთ თბილისში. ხო, აქ ხა ალბათობით მე ჩამოთვალე, ვინც ვერ გადავა პირველ ჯგუფში და ასევე ხა თურქეთი, ფინეთი, ბოსნია, ლუქსემბურგი, ლატვია, მონაკო, ეს გუნდები ზიმბაბვე რამდენად ძლიერია? თვალში მოსახვედრია უბრალოდ ზიმბაბვე ამ ჯგუფში. აი გასაკვირია, მაგრამ ზიმბაბვეს ძალიან დიდი ტრადიციები აქვს ჩოგბურთში. ყოველთვის ყავდათ კარგი ჩოგბურთელები ყველა დროს და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კენჭის ხრით ზიმბაბვეში ხდება ადვილი თამაში, ნამდვილად არ გვექნება. ლევა, რამდენად შესაძლებელია ხა იქ აკვირდებოდი სხვა ნაკრებებსაც, ხო? რამდენად შესაძლებელია პირველ ჯგუფში მყარად დამკვიდრება მეორე ჯგუფში უკაცრავად ენა მიიღება, მე მგონი კარგიც არის და პირველ ჯგუფში გადასვლა ძალიან კარგია, მაგრამ აი მეორე ჯგუფში მყარად დამკვიდრება რამდენად რეალურია? მე პირველივე წელსვე ამ ახალგაზრდული გუნდით. აი ბასილაშვილის და დამატებამ გუნჩი ნამდვილად დიდი იმედები მოგცა. უკვე ძლია სანდროს და ნიკუშას ტანდემი უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიფიქროს მეორეში კი არა, პირველ ლიგაშიც რო გადავიდეთ. დავიმკვიდროთ ალბათ ტენდენა. ხო, პირველ ლიგაში ესპანეთია ხა მაყურებელს უბრალოდ იმ სიტყვი ისე რომ ვთქვათ, ესპანეთი რუსეთ პირველ ლიგაში არიან. ჩვენ პირველ ლიგაში ვიყავით და თუ გახსოვთ 2007 წელს სერბეთთან წავაგეთ, მაშინ ჯოკოვიჩი ახალი ვარსკვლავი იყო, გამოჩენილი. როგორი მზადება იყო, თქვენ უნდა გენახოთ, როცა ჩავედით ჩვენ სერბეთში. კი, ჩვენი გადამღები ჯგუფი იყო ზუსტად მახსოვს, მაშინა გადაცემაში. და როგორ ნერვიულობდა რომ ლაბაძოს დაეთამაშა და ბოლომდე არ ჯეროდოთ, რომ ხელზე ტრავმა ქონდა, სანამ არ მოკიდეს და არ ნახეს რომ გიფში ქონდა ხელი, მანამდე დარწმუნებულები იყვნენ რომ აი სათავო სათუო იყო გამარჯვება და იცით რა, მე მაქვს იმედი რომ მეორე ლიგაში დავიმკვიდრებ და ვეცდებით რომ პირველ ლიგაშიც გადავიდეთ. აი მერე რა მოხდა? აი სერბეთთან წაგების მერე ისე დაემთხვა რომ მერე უკვე დავაგეთ სლოვაკეთი იყო ხო, თუ არ ვცდები, მერე უკვე მეორე წელს და ნელ-ნელა დავეშვით დავიდეთ. ალბათაც რა მოხდა, უბრალოდ დაანებეს ჩოგბურთს დავიდი, ჩოგბურთს ლაბაძეში ხალხაზე და მე როგორი პატარები დარჩა. კი, გიორგი ჭანტურე იყო რომელიც ამერიკაში დავიდა, ფაქტორად პატარა ბავშვების ამარა დარჩით. და ეს 7 წელი ესე წვალობ და უკვე გავტეხეთ თავსი და ნახოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავის გატეხვა, მე გეთახმები და ну машин 20 წლის ნოვაკ ჯოკოვიჩი ყველა საფხსს რაღაც აომავალი ვარსკვლავი ახალი მოგებული ქონდა ცინცინატი ახალი ჯამოსული იყო ვარსკვლავი იყო მაშინ ჩვენ აღვნიშნეთ რომ დღევანდელი ჩვენი გუნდი არის საკმაოდ ახალგაზრდა ბიჭები აღმავლობის გზაზე არიან 19 და 23 წლამდე თამაშობს ასაკი და ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ აკ გადავიდეთ აი ამ ბაზაზე რომელიც მზიურში აქვე არის ძალიან ახლოს ჩვენ სტუდიასთან და ერთი შეხედვით მშვენიერი სპორტული არენა ქვენ ბალანსი გადმოა ხო ჩოგბურთ ფედერაციის რამდენადაც მე ვიცი მართველობაში ხო მართველობაში ну თქვენი იქნება ნაკრები იქნება იქ თუ აი შეჯიბრების ჩატარება რამდენად არის შესაძლებელი იქ შესაძლებელი კი არა აუცილებელია და ჩვენ გვაქვს გარკვეული გეგმები უკვე ჩოგბურთის ფედერაციას და მომავალ წელს ეს ბაზა იქნება საკმაოდ დატვირთული საერთაშორისო შეჯიბრებებით აი 25000-იანი თუ კიდე უფრო შორს წავალთ ეს უკვე სპონსორებზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, სპონსორებზეც არის დამოკიდებული სპორტის სამინისტროსთან მოლაპარაკებაზეც, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ჩვენ გვექნება ამის დრო, როცა ჩვენ წლევანდელ ჩვენ ასე ვთქვათ, შეჯიბრებების ღონისძიებას მოვრჩებით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს საერთაშორისო შეჯიბრებები უნდა მოვარგოთ ჩვენ ბავშვებს, როგორც ბიჭებს, ასევე გოგოებს. რომელი იქნება მათთვის უკეთესი სათამაშო. თუ რა თქმა უნდა ჩვენ ჩავთვლით საჭიროდ რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები ბიჭებიც და გოგოებიც მზად არიან რომ ითამაშონ გაცილებით დიდი შეჯიბრი მოვერევით და რა თქმა უნდა ჩავატარებთ.
აი დევისის თაზე თუ მოხდა ისე წილისრა და დაგვემთხვა თბილისი ვითამაშებთ აქ თუ სხვა კი რა თქმა უნდა რა საკულველია ეს ბაზა შეესაბამება აბსოლუტურად ყველა სტანდარტს და ძალიან გახარებულები ვართ რომ პირველად ჩოგბურთის სამყაროს აქვს თავისი ბაზა თავისი საკუთარი რაც ძალიან მნიშვნელოვანია დევის თაზე წარმატება ყოველთვის აი თუ იწევს იგივე ხა ჩოგბურთი ყოველთვის პოპულარული იყო ყოველთვის მისაღები იყო თუმცა როგორც ბიჭებმა ასე ზვირადღირებული სიამოვნება მაინც თუ იწევს იგივე ნაკრების აი წარმატება მაშინდელი წარმატება უფრო და უფრო მოდინება სპორტსმენების უფრო მეტი ინტერესი თუ ჩდება ლევა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ხა ჩვენ მე მაგალითად გავიხსენებ ჩვენ ბავშვს ყოველთვის ხუნდა ჩვენ საქართველოს ჩოგბურთში ტრადიცია ეგეთი რომ ვარსკვლავი ყავდა ყოველთვის თუ დავიწყოთ იქით რომ ალექსანდრე მეტრაველი და თემურის კაკული ჩვენ თაობა გაიზარდა იმით რომ უყურებდით ესეთ გრანდებს მე რა წამოვიდა ლეილა მესხი მე რა წამოვიდა ლაბაძე მე რა ჩავარდა ქონდა ცოტა ეხა უკვე ნიკუშა გამოჩნდა ბასილაშვილი სანდრო გამოჩნდა და ეს დიდი мотиваცია ახალგაზრდების პატარები რომ უყურებს უნდათ რომ ესე შეძლონ დამაჩნდა არც ისეთი ძვირია დაგარწმუნებთ ჯოგურც ყველაფერს ვაკეთებთ რომ აი საშუალო ფენისთვისაც კი ხელმისაწვდომი იყოს მასობრეობაზე მასაშენო ვიპოვო ჩვენ ტალანტები და ნიჭიერი ბავშვები და ყველანაირად ხელს უწყობთ აი მასობრეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონები იმიტომ რომ მარტო თბილისში დაევა ერთი ბაზა კარგია საერთოდ რო არისო ბუნებრივია ერთი ბაზა უკვე მნიშვნელოვანია მაგრამ რეგიონები რამდენად არის აგ ამაში ჩართულები ვიცით რა რეგიონები ჩოგბურთი ახსოვს ის ბათუმის კორტები და ბათუმის ტურნირები დღესაც არის ბათუმში არის განვითარებული ჩოგბურთი, არის საკმაოდ კარგი კორტები, რომელიც ასევე შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს და თელავში, სადაც ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს რეგიონები დაუტვირთოთ ამ საერთაშორისო ტურნირებში. ადგილობრივი მოთამაშეები რამდენად არიან? აი, უბრალოდ ესმინდა რომ გითხოთ. ბათუმში აჭარაში, რა თქმა უნდა, ყავს გიორგი არის ბათუმელი, ჩვენ ყავს ძალიან კარგი გოგო მარიამ ბულქვაძე, რომელიც წელს ახალგაზრდა იყო, მაგრამ უკვე ფედერაციის თასის ნაკრებში იყო. სულ ერთი წელია თამაშობს ამ პროფესიონალურ ტურნირებს და 500 დგას. არ არის მომგონი ცუდი შედეგი ერთ წელიწადში და იმედი გვაქვს რომ უფრო კარგად ითამაშებენ. რაც შეეხება თელავს და ასევე ბათუმს, ყველაზე ძალიან ეს გვახარებს რომ ბავშვები დადიან იქ სათამაშოდ. დაახლოებით თელავში 80 ბავშვი ვარჩიშობს. მე მგონი ეს ცუდი არის. ბავშვი ცუდი შე ცუდი მაჩვენებელი. უკეთესია აი დევის თასს რო შევეშო ცოტა ხნით აი ეს ტურნირი რომელიც ახლა თქვენ ჩამოხვით თელავიდან რა ხდებოდა ამდენ ყვაყოფილი ხარ ჩატარებული ტურნირი 10000-იან ტურნირი იყო ორგანიზაციის თვალსაზრისით ტურნირი ძალიან კარგად ჩატარდა მეხუთე კვირა ცოტა ჩვენ გვქონდა ცუდი შედეგი ქართველებს და დანარჩენი პირველი 4 კვირით შემიძლია თქვა რომ ყვაყოფილი ვარ ანუ ახალგაზრდებს ითამაშეს, აიღეს ქულები, გაუმჯობესეს თავისი რეიტინგი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი სპორტსმენებისთვის. სახში თამაში. როგორც გიორგი მაღნიშნა, რომ ძალიან რთულია ტურნირებზე სიარული, ამიტომ ჩვენ გეგმავთ მაქსიმალურად რომ ჩავატაროთ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო ტურნირი, რომ სახში ითამაშონ ამ ბავშვებმა და მეტი გამოცდილება მიიღონ. ნუ თან იგივე მესხის კორტებზე ჩატარებული ტურნირი ბათუმში არაერთი ცნობილი ჩოგბურთელი იყო გოგონათა შორის განსაკუთრებით რომლებიც დღემდე იხსენებენ ამ ტურნირებს საიდანაც დაიწყო მათი აღმავლობა მისკინა ეს ფაქტი ივანოვიჩი მისკინა თამაშობდა ანა ივანოვიჩი და ასე შემდეგ პეტროვას ხო პეტროვი ხო მახსოვს ხო ეს ძალიან კარგია მაგრამ იგივე ინდივიდუალური ხა ნიკა ბასილაშვილის აი პატარა წარმატება პატარა არ არის წარმატება რადგანაც უკვე ძალიან ბევრი ალაპარაკა ჩოგბურთზე რომ აი უმძლოზე ქართველი სპორტსმენი ესე წარმატებით და უკვე მოახლოვდა ოლიმპიური თამაშები და რამდენად არის რეალური შანსი რომ ნიკამ ითამაშოს ოლიმპიადაზე ჩვენი მიზანი ეგ არის ახლა პირველი მიზანი გვაქვს რომ ნიკუშამ აიღოს ლიცენზია რამე თუ გჭირდება ძალიან თვითონ ახლა როგორც ვილაპარაკეთ ნიკუშა მოგწო იმის იმედები რომ თავის თამაშთ ახლა ამერიკაში სამერღის ღია პირველობაზე მიიღოს მონაწილეობას ვნახოთ იქ როგორ რეზულტატებად ალბათ მომავალ წლამდე დააგროვებს ფაქტორად 70-ში უნდა მოხდეს სოფიოს 70-ში რომ დაახლოებით დათვლა ესეთია რაღაცა დაახლოებით ხო 1-2-ზე რამდენი 120-130 ქულა ალბათ ეყოფა ზუსტად მზადარო ქულებზე რომ ვისაუბრო მაგრამ სადღაც 70-დან 80-ში უნდა იდგეს რომ ჩვენ შევძლოთ გარანტირებულად ვთქვათ რომ ნიკა მოიპოვებს რიო-დე-ჟანეიროს ლიცენზიას და ეს იქნება ძალიან დიდი წარმატება ქართული სპორტისტვის. ხო, იმიტომ რომ
შემდგომში რა თქმა უნდა ჩვენც ჩოგბურთის ფედერაცია და დარწმუნებული ვარ ოლიმპიური კომიტეტის ჩაერთვება და დიდი ალბათობაა იმისი რომ ჩვენ მოვიპოვოთ მეორე ლიცენზია ოლიმპიურ თამაშებზე და ვითამაშოთ წვილი. აა ეს უკვე ხო აქ უკვე თან რამდენად არის ადრე იყო ზუსტად თავი ვაილდკარდის პრინციპი იყო და იძლეოდა ეს ეხლაც იგივე სისტემაა და ამას მუშაობა ჭირდება, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ ამას მოვერიოთ. ოლიმპიადა კარგია, მაგრამ აი სანდრო, შენთვის საოცნობო ტურნირი რა არის, რომელშიც გინდა გამოსვლა და გამარჯვება? Ну, რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ყველა ჩოგბურთელისთვის, უიმბლდონი ჩემთვის ყველაზე პირველი ოცნება არის. უიმბლდონზე არა მარტო ჩოგბურთელი, არამედ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანი, როდესაც შედის საკუთარი გამოსტილებით გეონები, იქ სხვა საფარო ხდება და ალბათ ყველა იოცნებებს იმას, რომ აქ რაღაცა იქ სასწაული ხდება, ალბათ. ეგრე არის ნამდვილად. ისეთი განწყობა. გიორგი, შენთვის რომელია ეს საოცნებო ტურნირი? შენთვისაც უიმბლდონი არის, უცნობი. და როდის ითამაშა? არ ვიცი, იმედია 2 წელიწადში ვითამაშა. შენ გიორგი? რა თქმა უნდა, ჩემი ბავშვობის ოცნებაც იყო უიმბლდონზე თამაში. ავსტრალიაში არც ერთი არ მიდი, ხო? ერთი დონის ტურნირებად ითვლება ოთხივე, მაგრამ ყველა მაინც უმეტესობა უიმბლდონის თამაშთან მოგებას ოცნებობს, რა თქმა უნდა. ხო, ეს რაღაცა მართლა განსაკუთრებული აურა ალბათ რაც არის. ყველა და არ ითვლება ალბათ ყველაზე პრესტიჟულ ტურნირად. მოდი თბილისი 2015-საც შევეხოთ. ბუნებრივია თქვენ ჩართულები ხართ, ჩვენ ჩოგურთელები მონაწილეობენ იმ ახალ ბაზაზე ჩატარდება მზიურის კორტებში და რამდენად უნდა გქონდეს ხა იმედი ქართულ გულშემატკივარს რომ წარმატებით ითამაშებენ ჩვენ ჩოგბურთელები. გუნდები მზად არიან, როგორც ბიჭები ასევე გოგოები, ხვალ უკვე იწყებენ ახალ ბაზაზე ვარჯიშს. ეცეთ რა, იქიდან გამომდინარე რომ ალბათ ჩვენ წინა ოლიმპიადაზე ბრინჯაოს მედალი ჩამოვიტანეთ გოგოების ხვილში. ალბათ აქ მედალის მოლოდინში ვართ, მაგრამ მინდა აღვნიშნო რომ ყოველთვის მოგეხსენებათ, სახში თამაში ბევრად უფრო რთულია. ბევრად უფრო დაძაბული ხარ, ბევრად შენგან უფრო შედეგს ელოდებიან. არის ხელშემშლელი ფაქტორები, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაგრამ ხელშემწყობიც არის. რა თქმა უნდა, გულშემატკივრები, მწვრთნელები, ძალიან ბევრი ხალხი რომელიც გულშემატკივროს, ვაკეთებ. მე ვფიქრობ რომ ალბათ медаლი უნდა გქონდეს. აი იგივე გოგოები ბიჭები რამდენად არის, აი რომელში უფრო გეკმავთ? ეცით რა, ეს ორივეს შეგვიძლიათ რომ გაგვახარო. ო, იმედი ასეც იქნება, რადგანაც ესე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საკუთარ კორტებზე მოპოვებული წარმატება ძალიან მნიშვნელოვანია. და შემდეგ უკვე ეს ტურნირები რამდენად წარმოადგენლობითი იქნება, ქალთა ტურნირები ბათუმსა და თელავში. ყოველთვის კარგი შემადგენლობაა, ყოველთვის ძალიან რთული სათამაშოა. თვითონ ჩვენი გოგონები თუ ჩამოვლენ? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ტრადიციულად ჩვენი ფედერაციის თასის ნაკრები ტრადიციულად ყველა თამაშობს ამ ბათუმის ტურნირს და შემდეგ ყველა მიემგზავრება თელავში. იმედია რომ წელსაც ესე იქნება. აი ოლიმპიადაზე რო საუბრობთ, იქვე უნდა მეკითხა, მაგრამ დამავიწყავცებ და აი ბასილაშვილის იმედი გვაქვს გოგონებში რა მდგომარეობაა? გოგონებში ხა ჩვენი პირველი ნომერი არის ოფიკო შაფათავა, რომელიც ალბათ მალე შევა 200-ში. იმედი გვაქვს, მაგრამ ნუ რეალურად ოლიმპიადიდან ჯერჯერობით ცოტა შორს არის თავისი რეიტინგიდან. ხო, კარგი იქნებოდა გოგონების და ბიჭების სრული შემადგენლობა იყოს, რადგანაც ხა იგივე ოლიმპიადაზეც რაც არ უნდა იყოს, ჩოგბურთს მაინც რაღაც განსაკუთრებული ხიბლი აქვს ხოლმე და საინტერესოა ყოველთვის ჩოგბურთო ტურნირები, თანაც რიოშიც არ იქნება ალბათ გამონაკლისი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და მაის წარმატება, რასაც მიაღწიეთ მეორე ჯგუფში, უკვე ევრო აფრიკულ ჯგუფში გადასვლა, მოწინააღმდეგეები სერიოზულები არიან, მაგრამ იმედია მარტში იქნება ხო თამაშების შემდეგ წელსაც ჩვეულებრივ პირველი ეტაპის და იმედია თბილისში დაემთხვევა და ძალიან საინტერესო იქნება, რადგანაც მოენათ რა ხალხს აი ჩოგბურთი, როდესაც გუნდი მე მახსოვს კიდევ ერთხელ მეორე სპორტის სასახლეში ძალიან სერიოზული გულშემატკივრობა იყო და ის შეხლაძის გადამწყვეტი მოგება სამხრეთ აფრიკასთან თამაში, აი დღემდე მახსოვს ძალიან ისე რომ მართლა რაღაცა განსაკუთრებული თამაში იყო. გისურვებთ ბიჭებო, წარმატებებს და იმედია თბილისშიც მოგიწევთ საკუთარი გულშემატკივრის გახარება. ჩვენი სტუმრები იყვნენ ჩოგბურთ ფედერაციის პრეზიდენტი ჩამორთვლი ალექსანდრე მეტრეველი, ლევან რაზმაძე ვიცე-პრეზიდენტი, უმცროსი ალექსანდრე მეტრეველი, გიორგი ჯავახიშვილი და გიორგი ცივაძე.